რა საკვირველია ბატონო გია ბატონო გია ვოლსკი არის ჩვენთან პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა. მარტო მოლოცვა არ არის ალბათ აქტუალური გილოცავთ რა საკვირველი, მაგრამ ეს არის რაღაცა ნიშანი იმისა, თუ როგორ შეიძლება, როგორ უნდა მიდიოდეს წესით, რომელიც საკმაოდ ელამინდის სამართლიანობის აღდგენა, რომელიც ეხება ქონების დაბრუნებას. ამასთანავე თქვენ გადაცემაში ვნახე კადრები, როგორ იარაღის როლით შემოიჭრნენ და რაღაც პარალელები გაავლენ, რომ ალბათ ჩათვალეს, რომ ესე უნდა აიღო ალბათ ტელევიზია შტურმით. ამას მოელოდნენ და აქედან გამომდინარე გეგმავდნენ სისხლიან დაპირისპირებას. კარგია, რომ თქვენ არ დაგიგეგმიათ დაპირისპირება თავის დროზე და კარგია, რომ მშვიდობიანად ჩაიარეთ, თუმცა სამართლიანობა მაინც საბოლოოდ აღდგა და ის კადრები, რომელიც ტელევიზიის აღების შტორმის აჩვენებელი კადრები, ალბათ საჭიროა, რომ ყველა მიხილოს უფრო მეტმა ადამიანმა, ვიდრე მხოლოდ თქვენი ტელევიზიით უნდა გავრცელდეს და თუმცა აუცილებლად უნდა აღნიშნო, რომ კონკრეტული პირები, დაკავებულები, დაჟილები არ არიან ამ თემასთან დაკავშირებით. პარალელები ამის თქმას, მაგრამ რადგან თქვენ თავად უზანეთ. ორი პირი არ არის დაჟილი, არ არის დაკავებული. საქმეც არ არის დასრულებული სხვა შეხედულებით. ანუ განვიხილეთ ეს საკითხები, არის ბევრი საკითხი, ყველა თავისი პრინციპში აი ამ ფორმატიდან განსჯეს და სწორედაც არის, სწორედაც არის, მაგრამ საქართველოს მასშტაბით რო გადახედო, უნდა მოხდეს იმ დონის დაპირისპირება და დაჭერები პასუხისგებაში მიცემა, რომ საქართველოს პატარა ქვეყანა ამას ვერ აიტანს, მაგრამ ფიქრობ ამნაშავეები მაინც ადრე თუ გვიან რაღაც პასუხი უნდა აგონ, მაგრამ ამაზე სახელმწიფო პოლიტიკა უნდა არსებობდეს, როგორც იყო ესპანეთში, როგორც იყო თქვა ჩილეში, როგორც სამხრეთ აფრიკაში და ბევრი მაგალითებია იმისა, რომ ერმა როგორ გადაწყვიტა, რომ როგორ უშველოს იმას, რომ ამხელა სისტემური დანაშაულებების შემდეგ ვინ უნდა იყოს პასუხისგებაში მიცემული მთავარი პირები, რაღაც გამორჩეული გუნდი თუ როგორ გადაშენ. საერთოდ ეს ერთი გადაცემის თემა ალბათ და თქვენ ამას ვიცი, რომ არ გამოტოვებთ არა, ამ ადრე თუ გვიან.